ისტორიები, რომლებიც არაერთხელ ხსმენიათ და ისტორიები, რომლებიც ერთმანეთს არ ჰგავს. ხელოვნება, რომელიც საზღვრებს არ ცნობს. დღეს რუსუდან აბულაძის შემოქმედებით ისტორიას გიყვებით. ცენტრალურ ბიბლიოთეკაში ნახარგი ნახატები აუდიტორიის წინაშე პირველად წარდგა. ქალაქმა შეამჩნია და დააფასა. ნახეთ რუსთაველი რუსუდან აბულაძის შემოქმედება გვანცა სანაიასა და დავით ბადაგაძის სიუჟეტში. 90-იანი წლების ნაცრისფერი ფერები ალბათ ყველას გემახსოვრებათ. წლების წინ, როდესაც ადამიანები ნათელ ფერებს ეძებდნენ, დიასახლისი რუსუდან აბულაძე საკუთარი ქალიშვილის მოძველებული პალტოს ნაჭრებიდან თავის პირველ ნამუშევარს ქმნიდა. შემოქმედებითი იდეები არ უძებნია, ერთდღესაც საკუთარ ყოველდღიურობას ზურგი აქცია და ფერადი ძაფებისგან დეკორატიული ნამუშევარი შექმნა. გარეულობის წლები რო დაიწყო ეს მძიმე 90-იანი წლები, გაჭირვება, ვერსად ვერ გავდიოდით. Arapeli არ იყო ქალაქში და გამოვიგონე რომ იყვიან რაღაცით უნდა გადამეტანა ყურადღება ყოველდღიური ცხოვრებიდან. ქალიშვილი მყავდა პატარა, სკოლაში დადიოდა და იმისთვის გავაკეთე პირველი ნამუშევარი. უფრო სწორად თავისი ოთახისთვის. ეს ჩემი ქეთის პალტო იყო, ამოუჭერი და ეს რაღაცა გაუკეთე. საკუთარ განცდებზე არ საუბრობს, თუმცა ხატავს მაშინ, როდესაც რაღაცა წუხებს. Ამბობს, რომ შვილებისთვის შექმნილ ნიმუშებში საკუთარი შემოქმედებითი სწრაფვა აღმოაჩინა და მას შემდეგ არც გაჩერებულა. მაშინაც და ახლაც მუშაობს მხოლოდ საკუთარი თავისთვის. ხატავს ყველაფერს, წაკითხულს, ნანახს და გაგონილს. მინახავს ასეთი ეკლესია წირში ეხატა. იქ მივამატე მე ცხრები, ძაღლები და რაღაცა ის გავაკეთე ეს სიმშვიდე, სიწყნარე, რაღაც დადებითი მინდოდა გადმომეცა. წინასწარ არასდროს იცის, რას დახატავს. მისი ნამუშევრები სხვადასხვა ისტორიებს ყვებიან, თუმცა როგორც შემოქმედებით ადამიანებს ჩვევიათ, ზოგიერთ ნამუშევარში ავტობიოგრაფიულ მოტივებსაც აღმოაჩენთ. ტყიბულში რო ჩავდიოდი, დედას მოუვლიდი, იჯდა, ვეღარ მოძრაობდა. მე კიდე ამას ვაკეთებდი და ძალიან ბევრ ნახატში დედაჩემის ხედვაც ჩანს. აი ასე გააკეთე შვილო, აი ესეთი კაბაჩაცვი, აბა ის გააკეთე და ბევრ ნახატში არის დედის მითითება. თვითნასწავლი მხატვარი ამბობს, რომ მის ნახატებში ტრადიციული ფორმები ჭარბობს. თუმცა რადგან ის ჩარჩოებში არასდროს მოუქცევიათ, ფიქრობს, რომ მისი ხელოვნებაც თავისუფალია. მინდოდა მდიდარი აფრიკელები გამოვეხატა და არა გაჭირვებულები და რა რაღაც მე ასე მიმაჩნია, რომ მინდა რომ იმათაც ჰქონდეთ თავიანთი სიმდიდრე, თუნდაც ხილიც, თევზიც, აი ჩაცმულიც რაღაცა ჭრელაჭრულებში და არ იყვნენ გასაცოდავებულები. რუსუდან აბულაძის ნამუშევრები მნიშვნელოვან თემებზე ღიად და შეუფარავად გვიყვებიან. ხელოვნების ნიმუშებს უმეტესად ბედნიერი დასასრული აქვთ. ამის დასტური ბიბლიური ადამისა და ევას ავტორისეული ინტერპრეტაციაა. მე მინდოდა დამეხატა ეს და დამეკარგა მანამდე, სანამ გველი აცდუნებდა ევას. და სამოთხის ბაღიდან გამოვიდოდნენ. ანუ შემეძლოა ვაშლებიც დამეხატა, გველიც რაღაც, მაგრამ ეს არ ვისურვე. აი მინდოდა რომ ის ბედნიერება, რაც მათ ჰქონდათ მაშინ, აი ისე დარჩენილიყვნენ იმ სამოთხეში. რუსთაველია და გაიცანეთ, რუსუდან ადამია ქალაქის ცენტრალურმა ბიბლიოთეკამ აღმოაჩინა. ერთგულ მკითხველს გამოფენაც მოუწყვეს და დღეს მისი ნამუშევრები ფართო საზოგადოების წინაშე პირველად წარადგინეს. ქალბატონი რუსუდანი ჩვენი ბიბლიოთეკის აქტიური მკითხველია. ის არა მარტო მკითხველი, ჩვენი ახლო მეგობარიც არის. სულ რამდენიმე ხნის წინ აღმოვაჩინეთ, რომ რუსუდანი დაჯილდოებული იყო უნიკალური ნიჭით, ქარგვის ნიჭით. ჩვენ მხოლოდ მისი რამდენიმე ნამუშევარი ჰქონდა ნანახი, მაგრამ დღევანდელმა დღემ ვოლოდინს გადააჭარბა. მისი ნაკარგები ერთი დიდი თაიგულია. მივესალმები ყოველთვის ნიჭიერების გამოჩენას და ნიჭიერი ადამიანების წარმოჩენას ჩვენს ქალაქში, რადგან ვიცით, რომ ძალიან ბევრი ასეთი ადამიანი და მათ თავიანთი ნიჭის წარმოჩენა არათუ უნდათ, არამედ ეუხერხულებად კიდეც. ქალბატონი რუსუდანი, მე ვიცოდი როგორც ჩვენი თანამოქალაქე, თუმცა ნამდვილად არავინ არ იცოდა მისი ამ ნიჭის შესახებ. ეს არის უდიდესი შრომა, უდიდესი სილამაზე და მე მას მინდა დიდი წარმატებები ვუსურვო. ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს პროექტს. დღეს კვლავ წარმოჩენილი იქნა კიდევ ერთი უნიჭიერესი ქალბატონი თავისი ნაკარგებით, ნამუშევრებით.
საიუბილეო წლის განმავლობაში ნამდვილად გაგრძელდება ბევრი საინტერესო ადამიანის აღმოჩენა, ნამდვილად საამაყოა ასეთი ადამიანების არსებობა ჩვენს ქალაქში და დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრი ახალგაზრდა მომავალი შემოქმედი ადამიანისთვის მოტივაციის საბაბიც იქნება. რუსთაველია და გაიცანეთ, და თუ ჩვენს გვერდით საინტერესო ადამიანები საკუთარ ისტორიას ქმნიან, ქალაქმა ისინი აუცილებლად უნდა იპოვოს.